ესე ვთქვათ, მოგეში იმდენად რამდენადაც ეს საკუთარი თავის ესე ვთქვათ, გაცნობა საზოგადოებისთვის ცოტა არ იყოს უფრო მარტივი და ცოტა არ იყოს უფრო იოლია, მაგრამ ამ გაცნობის ესე ვთქვათ, ხაზე მაინც და მაინც აი ესეთი მსგავსი რაღაცა პატარ-პატარა საწაგრები, რომელსაც ესე ვთქვათ, აი ახლა ჩვენ ავსტრალიის გარკვეულწილად ადამიანთან უნდა ახდეთ, წინააღმდეგ შემთხვევაში ის ვერ გააცნობს ვერავის თავს. ჩვენი ერთი მოვალეობა არის ის, რომ როგორი ბრმაც არ უნდა იყოს, როგორი დახურული არ უნდა გქონდეს თვალები და რამდენი ხანით არ უნდა იყოს გასული. რა ჩვენ ის ინახე და საერთოდ მოვლენა თუ რაიმე ხდება არ გინახავს, ის სწავლობით და მისი ხელის შეხებით შენთვის ყველაფერი საწნაური იქნება. ისიც რაც თვალის სახელის შემდეგ შენ ესე ვთქვათ, რის განახვასაც შეძლებ და ისიც როდესაც შენ გქონდა თვალი დახურული, იმასაც ესე ვთქვათ, ხილულად გაგიწყის უფალი. ამაში არის მთავარი საიდუმლო დღევანდელი დღის თუ ჩვენ გვინდა ვთქვათ ეს. ნებისმიერ ჩვენთაგან გარკვეულწილად შობიდან ეს ბრმავე გარკვეულად ახასიათებს იმდენად რამდენადაც ბევრი რამ ხდება ისეთი ჩვენს ხალხში რომლის განახვალი ჩვენ უბრალოდ არ შეგვიძლია. უბრალოდ არ შეგვიძლია თუ ამივიღეთ მოსაუბრება ესაგან და მისგან თუ არ განეკურნოს ჩვენი ხალხი. საკუთარ კაცდიოში, საკუთარ სურვილში, საკუთარ წარმოგენაში უჭირს ადამიანს დაბლა. ძალიან ხშირია ესეთი რამ, როდესაც ადამიანი სილამის მკეთებელი სხვა დაინახავს ფსიქოლოგიურად, რომ საქმე მისი არ იყოს სულის ხონებისთვის მიმართული და დასაბუთებად იყოს მიმართული. ადამიანმა ეს უნდა დაინახოს და მადლობა უნდა უთხრას უფალს. არა, გასულოვანა ითამაშოს საზოგადოებასთან, რომ მე არ ვიცი და ვინმე სხვას იქეთ რადგან ხდება ეს ყველაფერი, არამედ თვითონ ვიაგოს საკუთარ პრობლემაზე პასუხი და თვითონ ვიაგოს გასნობიერებაზე პასუხი. იმდენად რამდენადაც სიკვდილი არ არის დაინახოს შენი შესწომა ადამიანმა. სიკვდილი უფრო სხვა და ხელის ცხოვრების განმავლობაში იყო ბრმა. მე ერთი რამ მინდა ესე ვთქვა, იმდენად რამდენადაც ნებისმიერი სიტყვა, ნებისმიერი მოვლენა ადამიანის სულის ხონებას უნდა ემსახურებოდეს და თუ ეს მოვლენა, რომელიც უნდა დღევანდელ დღეს უფალმა მოგცა დღეს, სადიდებელი დღე თუ არ იქნება ეს ჩვენი სულის ხონებაში, თუ არ გავეცანი ჩვენ საფრთხეებს იმისათვის, რომ მაგალითი მიგვეღოს ჩვენი გონების ესე ვთქვათ, რაღაცა პატარა გუნდში, რომ ეს ყველაფერი ჩვენი სულის ხონებას მოხმარებოდა, მაშინ ფუჭი არის ეს ყოველივე. ფუჭია, ზუსტად დიდი უზარმაზარი კითხვის ნიშანი იქნება დასმული ჩვენს მიერად. ვერ გავერკვევი და ძალიან ესე ვთქვათ, კაფეო პასუხს გავიგებ, რომ ერთხა ქრისტიანი პრეტენზია ჰქონდა ცხოვრების ასეთ წესებს და საკურველი ზუსტად ისაა, რომ შენ ამ სახელის მატარებელი ვერ ხდები თუ რა არის და რა განაშაულს, რა შეფასება შეიძლება ხის განმავლობაში. ამიტომ ალბათ ყველაზე მეტად ჩვენთვის საჭირო იქნება გარკვეული ძალა ისაგან იმდენად რამდენადაც ის გარეშე ეს ყველაფერი არ მოხდება ჩვენი ესე ვთქვათ ძალების დავზრდოთ და დავინახოთ რა არის ჩვენს მიერ გადადგმული ნაბიჯი. თუნდაც იგივე ნახევრად ბრმავეში საკუთარი თავის ესე ვთქვათ საზოგადოების თავზე ზემოთ დამოუკიდებელი სურვილიდან გამომდინარე და რა არის ის იდეებიდან გამომდინარე, რომელი მოქმედება და რომელი სულის გოთება ჩვენი ემსახურება სულის ხონებას და ფიზიკებას და რომელი კაცთა შორის წარჩინებას და ამას გავიგეთ და რა თქმა უნდა ფიზიკების და უფალი შექმენი ძალას და მომბას კიდევაც იმისათვის, რომ ფალი აღკვეთილებს და ორი უნარსულების მერვა დავმოწეს ყველას, მერვა დავმოწეს ყველას და ფალმა იმედებს, რომ ყოველი ის და მასად სადიდოა იყოს ის სახელმწიფო საქმეში ავადმყოფობის შეხედულებები თუ არის განთავებოს, თუ არ არის არ შეგვიძლია